მოგესალმებით, ეთერშია გადაცემა "იქ იმი გურჩევს", მე კი მისი წამყვანი ნუკა სტეფნაძე ვარ. დღევანდელ ჩვენს გადაცემაში ვსაუბრობთ იმპლანტაციის შესახებ, ზოგადად რას ნიშნავს კბილის იმპლანტაცია, როგორ ხდება მისი გაკეთება, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რამდენადაც ვთქვათ რა დადებით და უარყოფითი თვისებები ახასიათებს მას. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობს კლინიკა დენტალ ჰაუსის ექიმი, სტომატოლოგი გიორგი მანველიშვილი. მოგესალმებით ბატონო გიორგი და მადლობა ზგიხდით გადაცემაში მოგზაურობისთვის. თავდაპირველად ზოგადად რომ აღვნიშნოთ, რას ნიშნავს, ანუ რა არის კბილის იმპლანტაცია და ზოგადად რამდენად ხშირად მოგმართავენ პაციენტები? კბილის იმპლანტაცია არის დანაკლისი კბილის ადგილზე ხელოვნური გვირგვინის ჩასმა, რომელიც მთლიანად და ბუნებრივად იმეორებს ბუნებრივი კბილის აგებულებას, აღადგენს ფუნქციას და ესთეტიკას. მომართვიანობა საკმაოდ ხშირია პაციენტის მოთხოვნიდან გამომდინარე რა. კი ბატონო, ზოგადად დენტალური იმპლანტაციის გამოყენება პაციენტს რა შემთხვევაში სჭირდება? დენტალური იმპლანტაცია გამოიყენება იმ შემთხვევაში, როდესაც პაციენტს ან არ აქვს კბილი ბუნებრივად, ან ადენტია ჰქვია, რომელიც არის პირველადი და მეორადი, ან დაკარგული აქვს კბილი. შესაბამისად ხდება იმ ადგილზე იმპლანტის ჩასმა შერჩეული ექიმის მიმართ. გასაგებია. ბატონო გიორგი, აი სანამ თქვათ უშუალოდ გადავიწყებთ იმპლანტის გაკეთება, წინა მოსამზადებელი პერიოდი როგორია, როგორ ხდება, ასე თქვათ, დაგეგმვა იმპლანტის? რა თქმა უნდა, აუცილებელი და პირველი მთავარი ეტაპი, რომელიც არის დაგეგმარება. სწორედ დაგეგმარება იმას ნიშნავს, რომ წარმატებული ოპერაცია გვაქვს. პირველ რიგში ხდება კლინიკურად პაციენტთან დაგეგმარება პირის ღრუში, ფასდება მეზობელი კბილები, ადგილი, რომელშიც უნდა განისაზღვროს იმპლანტის ჩასმა. შემდეგ არის დამატებითი მეთოდები. დამატებით მეთოდებში არის ერთ-ერთი მთავარი ფაქტორი აქვს 3D რენტგენოლოგიურ კვლევას, რომელიც ჩვენთვის თვალით უხილავი შიგნით მოწმდება ძვალი, ძვლის სისქე, სტრუქტურა და სიმაღლე. შემდეგი ეტაპი მოდის, თუ რაიმე პაციენტს აწუხებს ალერგიული რეაქციები ან თანხლების დაავადებები, შესაბამისად იმ დაავადებებზე ხდება გამოკვლევა, რომ თავით ნაცილებული იქნეს ოპერაციის შემდგომი გართულებები. გასაგებია, ამდეს ხანგრძლივი პროცედურა თუ ინდივიდუალურად პაციენტებიდან გამომდინარე თუ რამდენი თვე? ინდივიდუალურად პაციენტებიდან გამომდინარე. გასაგებია. და ალბათ ყველას აინტერესებს ეს კითხვა, რამდენად რთული პროცესი არის? თვითონ ახლა მაინც ოპერაცია ესე ჟღერს და ეშინიათ ხოლმე ხშირად, აი რამდენად რთულია იმპლანტის გაკეთება? პაციენტების 95% ოპერაციის შემდგომ იძახიან, რომ იმაზე ბევრად მარტივია, ვიდრე ჩვენ გვეკონა. თუნდაც ან პაციენტი ფსიქოლოგიდან გამომდინარე ძალიან ხშირად უყურებს YouTube-ზე წინასწარ თუ როგორ კეთდება და შემდეგ არის ძალიან დაძაბული, მაგრამ პირადად ოპერაციის მსვლელობის დროს აბსოლუტურად უმტკივნეულია ოპერაცია და საკმაოდ ხანმოკლეა. საშუალოდ 15-20 წუთი ჭირდება ერთ იმპლანტის ჩასმა, გააჩნია ერთ მომენტად რამდენი იმპლანტსოთ. სტანდარტულად ბევრად მარტივია, ვიდრე რთული ექსტრაქცია, იმპლანტაცია. სტანდარტულად არის 2-ეტაპიანი, რომლის დროსაც ხდება ჯერ კბილის ამოღება, ძვლის აღდგენა და შემდგომ ჩასმა ხელოვნური გვირგვინის. თუმცა ერთ ეტაპიანადაც კეთდება. გასაგებია, ანუ არის ისე რომ ვთქვათ, დღის ერთ დღეს რამდენიმე რომ ჩასვათ, ანუ ამის შესაძლებლობა არის ჩვეულებრივად, არ პრობლემა არ არის ამასთან დაკავშირებით? არა, არა, ერთ წელიწადში ჩავუსვა 4 იმპლანტი ერთდროულად. ალბათ ყველა საინტერესოს ესეთ, რა ასაკიდან შეიძლება იყოს ჩაითვალოს, ვინც ვთქვათ უკვე შეიძლება ჩაათვალოს, რომ იმპლანტის გაკეთება შეუძლია და თუ არის ვთქვათ ესეთი რისკ ჯგუფები, ან ვისთვისაც არ შეიძლება ვთქვათ, აი საერთოდ რომ არ შეიძლებაოდეს იმპლანტი რომ გაიკეთოს? კი ბატონო, ასაკობრივი შეზღუდვა გვაქვს, რა თქმა უნდა 18 წლიდან არის. ასევე დამოკიდებულია, შეიძლება პაციენტი იყოს 18 წლის, მაგრამ არ იყოს ჩამოყალიბებული სახის ჩონჩხი. ამიტომ ისევ და ისევ პირველ რიგში ექიმი იღებს გადაწყვეტილებას ჩამოყალიბებასთან დაკავშირებით. რომელი კბილია დანაკლისი იმის მიხედვით, ანუ სიბრძნის კბილის ორიენტირი უნდა განისაზღვროს, შემდეგ მოდის თუ არ მოდის და საფრთხე შეიძლება შეუქმნას თუ არა იმპლანტს, შეიძლება საერთოდ არ დაიჭიროს. ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ალერგიულ რეაქციებს, როდესაც პაციენტი ალერგიულია, მაგალითად მეტალებზე, ყოლია ესეთი პაციენტი, მეტალებზე ჰქონდა ალერგია და მაქსიმალურად შევიკავით თავი, იმიტომ რომ დაჭირდა გამოკვლევები. დიაბეტიკები, ნარკოდამოკიდებული პაციენტები, ფსიქოლოგიური პრობლემები ვისაც აქვს, ასევე დიდი მნიშვნელობა აქვს ინსულინ დამოკიდებული, შაქრიან დიაბეტზე აქვს საუბარი, ღვიძლის ფუნქციის დარღვევაზე
და გულის პრობლემებს. ეს საერთოდ არ შეიძლება ვთქვათ, მათ გაიკეთონ თუ არის შეზღუდვა არის ამ კატეგორიაში გასაგები. მაგრამ როგორც ვიცით, დადებითი თვისებებიც აქვს, რა თქმა უნდა, და უარყოფითიც ყველაფერს და ამ შემთხვევაში არის, რა თქმა უნდა, კბილის იმპლანტაციაც. აი რომ გვესაუბროთ, რა დადებითი თვისებები ახასიათებს და უარყოფითიც, რა თქმა უნდა, თუ გააჩნია ამასთან დაკავშირებით. დადებითი ძალიან ბევრი თვისება აქვს. პირველ რიგში აღადგენს ღეჭვით ფუნქციას, ესთეტიკური ფუნქცია აქვს. პაციენტს უფრო მეტი თავდაჭერებულობა აქვს, ღიმილი აქვს. უარყოფითი ზოგადად გამოხატული არ არის. უარყოფითი არის მხოლოდ ხანმოკლე ოპერაციის შემდგომი გართულება, რომელიც ახასიათებს ძალიან მცირე პროცენტს. ეს შეიძლება იყოს დროებითი ტკივილი, ანუ უნიშნულო შესიება. სხვა უარყოფითისება იმპლანტაციას არ ახასიათებს. მაგრამ ჯერ კიდევ საზოგადოებაში არსებობს, ასე ვთქვათ, მოსაზრებები, რომ ვთქვათ, ორგანიზმი ვერ მიიღებს, რამდენად სწორი არის ვთქვათ ეს მოსაზრება, რომ შეიძლება ვერ მიიღოს ვიღაცის ორგანიზმა, თუ ეს წინასწარ ხდება განსაზღვრა, თუ ქონიათ ეგეთი ფაქტები, რომ ვთქვათ, ჩაგისვავთ იმპლანტი და ამოღება გამხდარა კვლავ საჭირო, რომ აი ან ვერ შეეგუა ადამიანი ან ორგანიზმი. ეს მოსაზრება არის ყველაზე ხშირად გაშღერებული. ბატონო, გეთანხმებით. ამისთვის პაციენტს უნდა მიეცეს ახსნა განმარტება წინასწარ ოპერაციის დაწყებამდე, რომ პირველ რიგში აუცილებელია ოპერაციის დამყოველ 6 თვეში ჰიგიენური ნორმების მიღება, რას ნიშნავს. უნდა მოვიდეს კლინიკაში და პროფესიული წმენდა უნდა ჩაიტაროს. ჭარბად არ უნდა მიიღოს ნიკოტინი, ხო? ასევე თანხლებ დაავადებების თან დაკავშირებით უნდა გაითვალისწინოს ყველა რჩევა და რეკომენდაცია. რაც შეეხება, ანუ იმპლანტაციის შეუთავსებლობას, ამას თვითონ კომპანიები მოგვაწოდებენ, რომელი იმპლანტაციას სვავთ, რომ ეს არის 100-დან მხოლოდ 2 ან 3, რომელიც შეიძლება არ მიიღოს ორგანიზმა. დანარჩენი იდეალური წარმატება გვაქვს. გასაგებია. და როგორ ხდება უკვე ჩასმო თქვენ კი აღნიშნეთ რომ უნდა მოგმართოთ, მაგრამ აი კონკრეტულად თუ არის რაღაცები გარდა მომართველებსა, როგორ უნდა მოუვაროთ უკვე ახლა ჩასმული იმპლანტს, რომ იყოს ხარისხიანი, შეინარჩუნოს და არ მოხდეს თქვათ მისი დაზიანება. მოლოსაც დაკავშირდება პირველ რიგში ისევ და ისევ ჰიგიენასთან აქვს კავშირი და ძალიან ხშირად თქონია მაგასთან დაკავშირებით. ან პაციენტი ჩაისვავს იმპლანტს და შემდეგ იკარგება წლებით. ხდება ქუჩაში კითხულობს, ძალიან გემნება რომ მაყოფილია, თუმცა არ მოდის კლინიკაში იმისთვის რომ მოხდეს კბილების ჰიგიენური წმენდა, რაც აუცილებელია პირველ რიგში, იმიტომ რომ პირისღრუს დაავადებების შემთხვევაში ისევე შეეხება როგორც ფესვის ანთებას, ასევე ანალოგიურად იმპლანტს, ხო? და რისკის ქვეშ დადგება რომ იმპლანტი დაიკარგოს. ანუ ეს სავალდებულო რომ ყოველ 6 თვეში ერთხელ აუცილებლად ჩატარდეს წმენდა. რა თქმა უნდა, პაციენტი რამდენად სწორად უვლის იგენ, ვიღაც შეიძლება წელიწადში ერთხელ დაჭირდეს, მაგრამ სტანდარტული პროცედურა 6 თვეში ერთხელ იქნება, კი. გასაგებია. რაიმე თქვა კვირის პაციენტს სპეციალური ხომ არ უნდა შეირჩეს ან რაღაც ისეთი არის თუ მხოლოდ ეს ინიშნება ექიმის მიერ პირისღრუს შესაბამისად. გასაგებია. და ბოლოს მინდა გითხოთ, ეს კითხვაც ასე თქვა ერთ-ერთი აქტუალურია, აი რამდენ ხანს ძლებს იმპლანტი? ზოგი ამბობს რომ სამუდამოა, ზოგი ამბობს რომ მაინც დროებითია. ცოტა ხანს ძლებს და ასე თქვა სხვა არჩევანს აკეთებენ ხოლმე შედარებით ბიუჯეტურ ასე თქვა ამბებში და ამასთან დაკავშირებით აი ამით რომ შევაჯამოთ იმპლანტის ხარისხიანობაზე რო ვისაუბროთ. პირველ რიგში გეტყვით, რომ დამოკიდებულია რამდენიმე ფაქტორზე, რამდენ ხანს იმუშავებს ჩვენი იმპლანტი. ხშირად აუსვათ პაციენტს, რა თქმა უნდა, ყველას გაინტერესებს, ახლა როდესაც ვიხდით თანხას და ვიღებთ მომსახურებას, უნდა ვეცადოთ რამდენ ხანს იმუშავებს. დამოკიდებულია ოპერაციის წინა დაგეგმარებას, ერთ-ერთი ფაქტორი არის, რამდენად კარგი ძვალი გვაქვს. რას ნიშნავს რამდენად კარგი ძვალი გვაქვს? ანუ ჩვენ თუ გვაქვს შესაბამისი ძვალი, რომ ჩავსვათ მაღალი დიამეტრის და სიგრძის იმპლანტი, შესაბამისად იმას ნიშნავს, რომ ჩვენი ფესვი, ეგრეთ წოდებული იმპლანტი, რომელზეც გვირგვინი იქნება დადგმული, ბევრად ძლიერი იქნება ვიდრე მოკლე დიამეტრის, ხო? მეორე პაციენტს, რომელსაც აქვს მოკლე დიამეტრის, საკმაოდ იმას ნიშნავს, რომ კოეფიციენტი დაბალია და შედარებით სუსტია. ბუნებრივად ჩვენ წელწადში გვაქვს 0 მმ-იანი ძილების ძვლის ცვეთა, ხო? შესაბამისად მინიმალურ ძვალს იმპლანტში, როდესაც იმპლანტს მინიმალურ დიამეტრად ცვოთ, იმას უფრო მეტი რისკი აქვს, რომ ეს ბუნებრივი ჩვენი პათოლოგიური ცვეთიდან გამომდინარე უფრო მალე მოხდეს ყელის გაშიშვლება. ამიტომ ეს არის ინდივიდუალურია
ასევე მოვლასთან დაკავშირებით, რაც ვისაუბრეთ და საკმაოდ დიდი აქვს სამუშაო პერიოდი. პირადად ჩვენი გამოცდილებიდან 11 წელია ვმუშაობთ იმპლანტაცია 7 წელია ვმუშაობთ და 7 წლის მანძილზე ჩასმული იმპლანტების, ანუ ამოვარდნა არ გქონია. გასაგები, აი ბორლოს ერთს კიდევ დავამატებ, სანამ დავასრულებთ გადაცემას, თუ შეიძლება ვთქვათ ამოვარდნილ იმპლანტის ადგილს ხელმეორე დრო გაკეთდეს იგივე პროცედურა. კი, რა თქმა უნდა, ამისთვის დავამატებით მეთოდი არსებობს, ანუ ესეთი არის ხელოვნური ძვლის შეტანა. ჩვენ მაგალითად არ მუშაობთ ხელოვნური ძვლის შეტანაზე, რომელიც დროში გაწელილი პროცედურაა. და დამატებით ხარჯებს მოითხოვს რა. თორე აბსოლუტურად შეიძლება იმ ადგილზე ისევ განვიორდეს. გასაგებია. რაღაც პერიოდის მერე. კი ბატონო, მადლობა ზგიხდით საინტერესო რჩევებისთვის და გადაცემაში მობრძანებისთვის. ჩვენ მაყურებელს შევახსენებთ, რომ დღეს საუბრობდით კბილის იმპლანტაციის შესახებ, ზოგადად როგორ ხდება მისი გაკეთება, როდის უნდა მიმართოთ ექიმს, რა დადებითი და უარყოფითი თვისებები ახასიათებს იმპლანტაციას. ამ და სხვა კითხვებს ჩვენს ეთერში პასუხობდა კლინიკა დენტალ ჰაუსის ექიმი, სტომატოლოგი გიორგი მანველიშვილი. მადლობა ბატონო გიორგი, დაჯერჩვით ნახვამდის. და გამშვიდობები, ჩვენ კი მომდენო კვირას ახალი თემით დაგიბრუნდებით, ნახვამდის.